იუსტიციის სახლის მუშაობის კონცეფცია, საზოგადოებრივი ცენტრების მუშაობის და ელექტრონული მმართველობის ძირითადი პრინციპები ბათუმის იუსტიციის სახლში ლაოსის სამთავრობო დელეგაციას დღეს გააცნეს. დელეგაცია საქართველოს 22 სექტემბერს ეწვია 10 დღის განმავლობაში სტუმრები უძრავი ქონების რეგისტრაციის სფეროში განხორციელებულ რეფორმებს გამოცდილებას გაეცნობიან. იუსტიციის სახლში მათ თამარ სამსონიამ უმასპინძლა წარუდგინა ბოლო წლებში განხორციელებული რეფორმები და ის 350 ხელმისაწვდომი სერვისი, რომელითაც მოქალაქეები სარგებლობენ. სასწავლო ვიზიტი გერმანიის საერთაშორისო სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. აისნენ ჩვენ ძირითად კონცეფციას, როგორ მუშაობს იუსტიციის სახლები. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს ყველა იუსტიციის სახლებში შეუძლია უმოკლეს ვადებში მიიღოს ერთი ტიპის მომსახურება. 350-ზე მეტი სერვისია გაერთიანებული იუსტიციის სახლებში და ბათუმშიც სწორედ ეს ნახეს თავის თვალით ამ ჩვენმა სტუმრებმა.